Aiuniani Kalaki. Nazili Pirueli. Karimiate. Meekse. Ahalim Tsuhareba. Marama bedi ukve cil sahris, da scer sahelta twista sherbutasa. Grigol Orbeliani. Shushaniki avadmqop dedas tavsevleboda. Dqeda ghame mis sareceltan asorebda. Tam tavs aqvedrida. Me moustrape sitsotsxle mama chemsats da deda chemsats. Ეს პატიოსანი და გულკეთილი დედაკაცი ამ მდგომარეობამდე მივიყვანეო. შვილის დაბრუნებამ და ალერსმა ანუშას გული გაუხარა, მაგრამ ფეხზე ვერ დააყენა. ქმრის უეცარმა სიკვდილმა უარესად გახადა. მისი დღეები დათვლილი იყო. ექიმებმა ხელი დაიბანეს. მისი მორჩენის იმედი აღარა ჰქონდათ. Anușa უსაყვედუროდ ეთხოვებოდა ამ წუთისოფელს, სანამ პირში სული ედგა, თავისიანებს ლოცავდა, ქალს, დედამთილს, შვილიშვილებს, ვარდის მონას. Იგი ჩუმად მიიცვალა, არავინ შეუწუხებია, წყნარად ამოიოხრა. თვალებიდან ორად-ორი ცრემლი ჩამოეწურა დამჭკნარ ლოყებზე და სახეზე ნათელი რომ დაადგა, Shushaniki, kukhare kvitinit daemkho, gatsiebuli dedis gvams. Dedamtilma mitsvalebul rdzals tvalebi dauqucha. Tavis danuqrel krialosanshi, lovis lotsvebi gadatvala da utmutit tsarmotkva. Shushani, ეხლა ჩვენ მარტო დავრჩით. ჩხუბის დრო აღარ არის. Shushanikma, მშობლების სახლში დაბრუნების შემდეგ, პირველად შეხედა მადლიერი თვალებით თავის დიდედას. Მის უკან ვარდის მონა ცხარე ცრემლებით ტიროდა. Დედაბერმა კრიალოსნის მძივებს ააყოლა უჩების სმაცუნით წარმოთქმული ლოცვები. ოთახში თეთრ ჩადრიანი დედაკაცები შემოდიოდნენ სამძიმრის სათქმელად. Ირჯვარს იწერდნენ, ზოგიერთნი კი ისე იჩოქებდნენ, როგორც ეკლესიაში. Მალე თეთრი ლიზაც მოვარდა ტირილით და თავში ცემით. Zandarovებმა ქარვასლაში გაიგეს ანუშას გარდაცვალების ამბავი. Ფირუზამ კუდი სიამოვნებით გაისწორა, კმაყოფილებით წარმოთქვა. Ცოლი ქმარს გაუდგა, ბებრუხანაც მალე დაედევნება, შუშანიკა ჩვენს ხელში აღონდ. Ისე უნდა გაუფრთხილდეთ. Ჩვენს მზეს ლოცულობდეს, სხვანაირად ფერშანგოვის ქონებას ვერ დავეპატრონებით. გრიგოლმა არაფერი უპასუხა, თავი განზე მიაბრუნა, რათა ფლიდურად მომღიმარი ფირუზა არ დაენახა. ფირუზა მე შეამჩნია, მაგრამ არ ეწყინა, გაიცინა და გრიგოლს ერთხელ კიდევ მოაგონა. Ეს რაც ჩვენ მოახდინეთ ქარვასლაში ყოველდღე ხდება. Რა წავაგეთ? Მე ფერშანგოვის ადგილი დავიჭირე ქარვასლაში. Შენ ჩემი ადგილი დაიჭირე. Მეტი ოჩხუბი არ გვინდა, არ გჭირდება. Გუდი დაიხურა, გრიგოლს მოუბრუნდა. Წავიდეთ, შუშანიკს მიუსამძიმროთ. Zaze დაღვრემლ გრიგოლს ცალითვალი დახედა, ხელი ჩაიქნია და უკმაყოფილოდ გადაულაპარაკა.
Tușușanii gecodeba, damsuela daudeki. Qvila txomara xar magis apekuni. Laparakis sagherghelia eshala da mis shegoneba sheudga. Rotsa daoblebuli khali didi simdidris patroni xdeba. Natesavits mtradukhdeba da eklesiats. Ехла Мелко Першангови შორეული ნათესავებიც გამოჩნდებიან ქონებაში წილის დადებას ეცდებიან მაგრამ მაგათ Першангოვის დედა დახვდება თუ რა თქმა უნდა მალე თავის შვილსა და რძალს არ გამოუდგა კარგად ვიცნობ მაგ დედაკაცს კერპი და თავნება უფრო საშიშარი ეკლესია არის მღდელ მთავრებს, მღდლებს და ბერმონაზვნებს თვალი იმ ოჯახებზე უჭირავთ, სადაც მამაკაცები არ არიან. ქრიობლებს მათი აზრით დიდძალი სიმდიდრის გაფრთხილება და მოვლა არ შეუძლიათ. ფული სოდაგრებზე მეტად უყვართ. გასაკვირი აქ რა არის, განა ეკლესია მონასტრებს. Karvaslebi, bazrebi, duknebi, ciskvilebi da mamulebi ara apt. Vahshis dadebasa da momatebashi monastris berebs rinajobebs. Sulimas tsdiloben konebas koneba miumaton. Jer shetsirvebit daiqeben, mere visats sheuchmdebian konebis tsilis damtkitsebasats mostkhoven. Სახეზე გატყობ ხანდახან მემამტყუნებ. Შენ იმათ მიხედე, ვინც ღმერთის სახელით ვაჭრობს. Მე ხო მანაფორა არ მაცვია, დიდ ვაჭრის კაბით დავდივარ. Ამით არც არაფერს ვამტკიცებ, არც თავს ვიმართლებ. Შენ თვითონ ნახავ, როგორ გაავსებენ Першангოვის სახლს წერტერები და ბერმონაზუნები. Აქ უკვე ჩვენს მარიფაცია დამოკიდებული, რომ საწალი შუშანიკი მღვდლებს და ბერებს არ გავაძარცვინოთ. ესეც იცოდე, როცა ადამიანს ცხოვრება უმძიმდება, ღმერთიც მაშინ აგონდება. ეს ეკლესიის მსახურებმაც კარგად იციან. Უმცრო ზანდაროს ღვთის მოშიშობა სოფლიდან ჰქონდა გამოყოლილი. დრო გამოშვებით ეკლესიაში დადიოდა, სანთლებს ანთებდა და ლოცულობდა. მაიკო კურტანიძის გვერდით იჩოქებდა ხატების წინ. ერთი რამ მოთხოვნილებად ჰქონდა გადაქცეული. ისე არადგებოდა და დაწვებოდა, რომ ირჯვარი არ გადაეწერა. ფირუზას ეცინებოდა, რადგან თვითონ იმის მიხედვით თუ როდის ან ვისთან იყო საჭირო, ირჯვარს სამნაირად იწერდა. ეკლესიაში თეთრი ლიზაც და ღრჯოლებიანი მაიკოც დარბის, განაგრძო ფირუზამ, მაგრამ ჩვენ თვითონ იცი, დახლში როგორები არიან. ყველაზე საშიში ის არის, თუ შუშანიკი ძალიან საწყალი გამოდგა. გრიგოლ ზანდაროვს მოაგონდა, როგორ უთხრა მოწყალებაზე უარი შუშანიკმა, როცა მას მამის სახლიდან გაქცეულს და უპატრონოს ასიგნაციები შეაძლია. ისიც გაახსენდა, თუ როგორ მოთოკა მან თავისი მტკიცე ხასიათით გაავებული და გაანჩხლებული დიდედა, რათა ავადმყოფი დედა მისი ჩხუბისაგან და წყევლისაგან დაეცვა. გრიგოლმა ნაფიქრალი ფირუზას გაანდო. ფირუზე ჩაფიქრდა. ო, ეგ მეც შევამჩნიე. ჭკვიანი ქალი ჩანს დაკვირვებული. ჭირ გამოვლილი, თუ მაგისთანა ქალს თავ შევაყვარებთ,
ჩვენ მუსხებს და ანგარიშებს ხელს ვეღარავინ შეუშლის. როცა ზანდაროვები ფერშანგოვის სახლს მიუახლოვდნენ, ფირუზამ ბაღდადი გაშალა, შუბლზე ხელი შემოირტყა, ზლუქუნ ზლუქუნით შევიდა იმ სახლში, სადაც შვიდის თავზე მეორე მიცვალებული იყო დასვენებული. კიბის საფეხურზე, ტალანებში და დერეფნებში მიცვალებულის პატივსაცემად მოსული ხალხი ირეოდა. ყველა მგზადაუთმო მელქო ფერშანგოვის ოჩხუბებს. ფირუზას თვალებიდან მტკვარი ჩამოსდიოდა. თავის წითურ, ცრემლებით დასველებულ ღაჟღაჟა სახეს ხან უკვე დამბალ ბაღდადში მალავდა, ხან აქეთ-იქით იცქირებოდა და მხოლოდ ღირსეულებს უკრავდა თავს. იმათ, ვისი ჯერ კიდევ ეშინოდა, ან მადგან სარგებლობას მოელოდა. უკან დაღვრემილი და თავჩაღუნული გრიგოლი მისდევდა. იმ ოთახში, სადაც მიცვალებული ესვენა, ტევა აღარ იყო. სხელოდა, მიცვალებულის თავთით და ფერხთით აუარებელი თაფლის სანთელი ენთო. ციცხის გამო ყველა ფანჯარა გაღებული იყო. ორკელაპტარ შვა, დიაკვანი მაღალ საკურთხეველზე გადაშლილ სახარებას გალობით კითხულობდა. ოთახში მხოლოდ დედაკაცები და ტერტერები იყვნენ. განუწყვეტლივ გაისმოდა ლოცვების დუდუნი და ზუზუნი, აბრიალებული სანთლების ტკაცატკუცი. ტერტერების დანახვაზე გრიგოლს ფირუზას ნათქვამი სიტყვები მოაგონდა. თავი ასწია და იმას შეხედა, ვინც ოდესღაც გატაცებით უყვარდა. შუშანიკს დედის სიკვდილის სარეცელთან დაეჩოქა. ცრემ დამშრალს და ტირილით გაბრუებულს დაღლილი თავი სარეცლის კიდეზე დაედო. მის უკან ასასივით იდგა პირმოკუმული დედაბერი. გრიგოლ ზანდაროვი თეთრი ლიზას გვერდით დადგა. იმან, რათა გრიგოლს გამოლაპარაკებოდა, ამოიოხრა და ჩუმად უთხრა. მაგ საცოდავს, მთელი დღეა პირში ნაწილი არ ჩაუდვია, არც წყალი დაულევია, მე და ვარდის მონამ ვერაფერი გავაწყვეთ, ფეხზე ვერ წამოვაყენეთ. გრიგოლმა თვითონაც ვერ გაიგო, როგორ მოხდა. შუშანიკს მიუახლოვდა, მის ყურთან დაიხარა და მორიდებით ჩაშურჩულა. ჩემოდაო, ცოტა ხანს დაისვენე, ძალღუნი მოიკრიფე. დედაბერი ოდნავ შეინძრა, ხელში კრიალოსანი შეუთამაშდა. შუშანიკი მორჩილა წამოდგა, გრიგოლს გახვა. მათ უკან დედაკაცებმა ერთმანეთს გადაუჩურჩულეს. აი ნახავთ, ჯელი ზანდაროვი შუშანიკას ცოლად შეირთავს. აკი ერთხელ დანიშნულებიც იყვნენ, ეხლა რაღა შეუშლით ხელს. გრიგოლ ზანდაროვი ლამაზი კაცია, შუშანიკი კი ტატების ნათრევს დამსგავსებული, მაგრამ ფერშანგოვის ქონებაზე ვარს არ იტყვის. დედაკაცების ნათქვამს ყველამ ხელი ჩაშჭიდა. ორი ჯერ ფერშანგოვის სახლის ოთახებში, ტალანებსა და დერეფნებში, აივანზე და პირმაღზე დაერხა. მერე ეზოში გავიდა, ეზოდან ქუჩაში, ქუჩიდან უბანს მოეფინა და ბოლოს თელ ქალაქს მოედო. როცა შუშანიკი მიცვალებულის ოთახში დაბრუნდა და ცხედრის სარეცელთან დაიჩოქა, დედაბერმაც მის გვერდით მოიყარა მუხლი. თავისი პატარა თავი შვილიშვილის თავთან ახლოს მიიტანა და ჩურჩულით ჰკითხა. გრიგოლმა რა გითხრა? ანუ დეშა,
წყალი დამალევინა. კეთილი და ზრდილობიანი ღმაწვილია. ფირუზაც კარგი კაცია, თავაზიანი, სალმიანი. ეგენი აფსუსები არიან თეთრ ლიზას ხელში. ოხ, რა ცუდი ენა აქვს დიდე დაჩემს. ცხენით წამოიძახა თავის გულში შუშანი ყვა. რადგან მყისვე გაახსენდა მისდამი ყოველთვის ყურადღებიანი თეთრი ლიზა. ამ დროს თეთრი ლიზა ერთი ფიქრით იყო გართული. დედაკაცების ჩურჩულით ნათქვამმა მის ყურამდეც მიაღწია, გაოცდა და დაიბნა. არ იცოდა რა ეპასუხა ჭორიკანა დედაკაცებისათვის. ჩვეულებრივ ენაჭარტალა ქალის დუმილმა ჭორიც და ეჭვიც კიდევ უფრო გააძლიერა. თეთრმა ლიზამ ქმარს დაუწყო ძებნა. ფირუზა ზანდაროვი ცოლდაგრებთან ერთად აივანზე იდგა. ცოლქმარმა აივნის კუთხეში გააბეს ჩურჩულით ლაპარაკი. სულ არ მიკვირს, რომ მაგას ლაპარაკობენ. ეუბნებოდა ფირუზა თეთრ ლიზას. მაგრამ ბურნუთოვის სახლის მდგმური ზანდაროვებს რძლად აღარ ეკადრება. ქუჩაში გამოფენილ ხალხში ფირუზამ აივნიდან ცოლს მარგალიტა დაანახვა. იმ ქალს ხედავ, ლიზაჯან? ქა, როგორ არა ვხედავ, კინტოები დაათრევენ, ეგ ყველა მიცის. ბურნუთოვმა მითხრა, რომ შუშანიკა მაგ ქალის დოსტი ყოფილა. თეთრმა ლიზამ წარბებიც ასწია და ტუჩებიც აიბზუა. ქმარმა გააფრთხილა. დედაკაცო, არამც და არამც რაც გითხარი. ხალხში არ წამოგწდეს. ფერშანგოვის დედასაც და ქალსაც პატივის ცემით უნდა მოექცეთ. თეთრმა ლიზამ ჯერ დედაკაცებში დარხეული ჭორი გააქარწყლა, მერე დედაბერ შეურიგდა. დედაბერი გაკვირვებისაგან ისე გახდა, რომ ხელიდან კრიალოსანი გაუვარდა. თეთრი ლიზა არ დაიბნა, კრიალოსანს დასწვდა და დედაბერს მოწიწებით მიაწოდა. ფირუზამ ეს ფანჯრიდან დაინახა და მყისვე კედლისკენ მიტრიალდა. რათა მისი გაცინებული სახე არც ჭირის უფალს შეემჩნია და არც სამძიმარისათვის მოსულთ. აივნის რიკულს გახვა და სოდაგრებს შორის ჩადგა. მარგალიტა ისევ ქუჩაში იდგა. იმოდენა ხალხში ალბათ ისე არავინ არ განიცდიდა შუშანიკის მწუხარებას, როგორც მისი მოახლე ვარდისმონა და ქუჩაში მდგარი როსკიპი ქალი, რომელსაც ფერშანგოვის სახლში არავინ შეუშვებდა და ვერც თვითონ გაბედავდა შესვლას. სტუდია კოცი და შემეცნებით საგანმანათლებლო პროექტი რადიო კინო წარმოგიდგენთ ნიკოლოზ გაბაონის, ვალერიან გაბაშვილის რომანის აივნიანი ქალაქის სრულ აუდიო სერიებს. პროექტის ავტორი და ხელმძღვანელი კობა ცხაკაია.